აიქი დაიწყება პრინსტონის უნივერსიტეტი. Და მთავრდება სადღაც იქ. უზარმაზარი ტერიტორია. ეს არის პრინსტონის ბიბლიოთეკა. ეს არის ეკლესია. ეს ყველაფერი ხდება პრინსტონის უნივერსიტეტის ტერიტორიაზე, აბსოლუტურად ყველაფერი ასე ხდება. ეს არის ეგრეთწოდებული კამპუსები, სადაც სტუდენტები ცხოვრობენ ყოველდღიურ რეჟიმში. ესეთი არის, რა ვიცი, ათეულობით შენობა. მოგესალმებით მომავლიდან. მე ვიმყოფები პრინსტონის უნივერსიტეტში, რომელიც არის მინი ქალაქი. ეს არის სოფლიოში ნომერ პირველი უნივერსიტეტი ხარისხით. უნივერსიტეტი დაფუძნდა 1746 წელს. აქ უამრავმა გამოჩენილმა ადამიანმა დაამთავრა ეს უნივერსიტეტი, როგორც არის ნობელის პრემიის ლაურეატები, პრეზიდენტები, ინფლუენსერები. რითი გამოირჩევა ეს უნივერსიტეტი და რა გადმოგვაქვს ჩვენს ქართულ განათლების სისტემაში ამათგან? მინდა აგიხსნათ ერთი დეტალი, რომ რას ნიშნავს წარმატება სტუდენტისთვის. ეს არის მაქსიმალური ჩადება ახალგაზრდის გონებაში კრიტიკული აზროვნების, რაც აქ ძალიან მაღალ დონეზეა ამ უნივერსიტეტში აყვანილი. ასევე დამოუკიდებელი კვლევების ჩატარება, რაშიც ხელს უწყობს უზარმაზარი დეპარტამენტები ამისთვის, რომ წინსვლა, კრეატიულობა, ინოვაციები მაქსიმუმზე იყოს აყვანილი. იმიტომ რომ ეს ბადებს ახალ იდეებს, ეს ბადებს ახალ შესაძლებლობებს და ახალი წარმატების პერსპექტივას სოფლიოსთვის. ჩემს უკან არის მთავარი შენობა, თუმცა ამ შენობის გარდა არის ათობით შენობა, რომელშიც არის სხვადასხვა ფაკულტეტები განლაგებული. ეს იმდენად ისტორიული უნივერსიტეტია, რომ აქ ბოსდობოს აინშტაინს ასწავლიდა. მე მაგალითს მოგიყვანთ, რითია გამორჩეული ესეთი დონის უნივერსიტეტები. პირველ რიგში აქ არის პატარა კლასები, ანუ არ არის რაღაც 30 და 40 კაციანი ჯგუფები, იმისთვის რომ თითოეულ სტუდენტზე უფრო მეტი ენერგია და მეტი რესურსი დაიხარჯოს მათ პიროვნულ განვითარებაში. აქ არის მაქსიმალური ხელშეწყობა უნივერსიტეტის გარო, მთელი რესურსები, რაც კი უნივერსიტეტს გააჩნია, ეს იქნება R&D, ეს არის research development, ანუ განვითარება და კვლევების დეპარტამენტი, მარკეტინგი, ესე იგი ყველა რესურსი რა ხელმისაწვდომი ნებისმიერ სტუდენტისთვის და უფასოდ შეუძლია გამოიყენოს. მაგალითად, ნებისმიერი ფაკულტეტის სტუდენტ შეუძლია უკვე პირველი კურსიდანვე დაიწყოს თავისი ბიზნესი და ამ ბიზნესის განვითარებაში უნივერსიტეტი ყველანაირად ხელს შეუწყოს სრულად უფასოდ. ეს არის ფაქტიურად ინოვაციური მიდგომა და ბავშვს უკვე უყალიბებს მოტივაციას პირველ რიგში, რომ თავის სფეროში გაიქაჩოს. ბავშვს ეხმარება იმისთვის, რომ უფრო სწრაფი ტემპით, გასმაგებული ტემპით წავიდეს წინ, ვიდრე სხვა ნებისმიერ სოფლიოს სტუდენტი და საბოლოო ჯამში გამოძერწოს ისეთი ხალხი, როგორც გითხარით, ნობელის პრემიის ლაურეატები არიან, პრეზიდენტები არიან, ინფლუენსერები არიან, რომლებიც ცვლიან რეალურ სოფლიოს. წარმოგიდგენთ, ამას რო დაუმატოთ ქართული ინტელექტი, ხალხო, აქ ხა სწავლობენ, რა ვიცი, ინდოელები, ჩინელები, ძალიან დიდი მიქსია. ქართული ინტელექტი, წარმოგიდგენთ, რამდენი ქართული გონება იკარგება საქართველოში ჩვენი განათლების სისტემის გამო, ჩვენი კორუფციული ქვეყნის გამო, როდესაც სახელმწიფო გვერდში არ უდგას ადამიანს. წარმოგიდგენთ, რამხელა დიდი რესურსი აკდება სოფლიოს, ხალხო. მე თქვენ გაგახსენებთ ჩვენი მეცნიერები, რა ვიცი, შევარდნას პერიოდში კიდე თანამგზავრი რო გაუშვეს იმ შავნელ პერიოდში და ეს თანამგზავრი გაიხსნა კოსმოსში, ჯერ კიდევ მაშინ არაფერი არ ქონდა საერთოდ. წარმოგიდგენთ, რესურსი რომ მისცე ახალგაზრდა ბავშვს, ქართველს, საქართველოს მოქალაქეებს, რამხელა წინსვლა იქნება სოფლიოსთვის გრძელვადაში ჩვენი ინტელექტის ჩართულობა და მაქსიმალური გამოყენება. აი ეს არის ჩვენი მთავარი მიზანი. მოგინდება აქ სწავლა, აქ იმხელა ტერიტორია, ხალხო, აქვე ცხოვრობენ სტუდენტები და ლეგენდა და ესეთი, რომ პრინსტონის უნივერსიტეტიდან ეს ხო მინი ქალაქი აქ და თუ ვინმე კარიბჭეს იქით გავიდოდა ერთხელ მაინც, მას ვთქვათ არ დაამთავრებინებდნენ უნივერსიტეტს, იმდენად ესეთი ხარისხიანი სწავლა და იმდენად სხვა კლასია მოკლედ. Ну, ეს ლეგენდა რა თქმა უნდა, გადიან სტუდენტები ზოგი აქ ცხოვრობს და ახლოს ცხოვრობს და აქ მოდიან, მაგრამ უმრავლესობა კემპუსზე ცხოვრობს, ანუ
უამრავი სახლები აქვს, სადაც აქვე ცხოვრობენ და საუკეთესო გონებები, ასე ვთქვათ, სულიან ინფორმაციებს მეგობრდებიან, ეს კონტაქტები მყარდება. მოკლედ ხალხო, მე შურ სამათი. ჩემი სამუშაო გამოცდილება არის ის, რომ მე ჩაობარ ერთ უნივერსიტეტში და იმედია დაბალი იყო იქ სწავლა, რომ მე ვასწავლიდი აქეთ ლექტორებს კომპიუტერ ინჟინერიაზე იმ შემთხვევაში. ეგრევე მეორე კურსზე გადამიყვანეს, მაგრამ ნუ სამჯერ ვიყავი სულ იქ და აზრი არ ქონდა გაგრძელებას, თან ფინანსებიც არ მიწყო და მასში ხელს. აი ეს არის ჩვენი დღევანდელი რეალობა. ამიტომ მე მინდა რომ ჩვენმა ბავშვებმა, ჩვენ მომავალ თაობა ისწავლოს ძალიან მაღალი დონის სასწავლო სისტემაში, სადაც ბავშვების გაუხარდებათ ყოველდღე მოსვლა უნივერსიტეტში, ცხოვრება უნივერსიტეტის ცხოვრებით და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი თავის ინტელექტის მაქსიმუმის გამოყენება. ჩვენ ტალანტებს აღმოაჩენთ ამ მიდგომებით, ჩვენ სოფლიოს მართლა მივცემ ძალიან დიდ რესურს, რომელიც დღეს არ ჩანს და ის ერთეული ადამიანები, რომლებიც თავის თახერხებენ გასვლას, ხო ეს არაფერს არ მატებს სოფლიოს დღეს, როდესაც ჩვენ 10000-ობით ბავშვი, ხალხო, 10000 ბავშვი ერთმანეთზე უკეთესი ინტელექტის მქონე ბავშვი ვერ სწავლობს იმის გამო, რომ ფინანსები არ გააჩნია რა. ამიტომ კორუფცია დროულად უნდა დავასრულოთ, ეს არ უნდა გადასდეს 24 წელს და 24 წელს შევქნათ ისტორიული ისტორიო წლად ვაქციოთ ყველასთვის, ყველა ჩვენთაგანისთვის, ჩვენი მომავალი თაობისთვის. დავასრულოთ რა. ხალხო, დავასრულოთ ეგეთი რეალობა, როგორც საქართველოსია. ცოდოები ვართ, ცოდოები ვართ.